სანამ ალბათ არ აღვიდგენ ამის მოძრაობებს არ მეხისება მოკლა. ალბათ წავედით. In search of the Elden Ring. Emboldened by the flame of ambition. Затвор мазгу. Маргу сами. Стома. Ვიუშვილი ძალიან კივა როგორც ჩანს მარგოს, მარა მე აღარაფერი აღარ მახსოვს. Опа. Opa, stageri, da პირველი ვეცდაზე ეგა ხარ. აბა კარგი მარგოჩან. I shall remember thee, tarnished. აბა გრიშები. Sorry, a cop, Silva. Where are the other people? Cop, Roger. Kaisi. Regra. Ერთი კიდე ჩავახვილე. მალე. აი ესე. აი ეგრე, executive. ამჯერად გამოვიდა. ვახ. ენერგია მინდა. Ох, рато. Ერთი დაკმა მინდა. ეგ არის, всё. ბიჭო რა მაწვალა, არ მეგონა გოდრიგზე თუ ვიწვალებდი. ჩემი ძაღლის ბრალია, მაგრამ არავის შეიძლება.